30 მარტს 1991 წლის ჩამოდის ნიქსონი, ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი. ეს კაცი მოიხიბლა საქართველოში. თქვენო ხართ თუ გადასარევი ხალხი და ყველანაირადო იმსახურებთო იმას, რომ გახდეთ დამოუკიდებელი. ამისთვის ამერიკა ყველაფერს გააკეთებსო და მეო, როგორც კი დაუბრუნდებიო ამერიკის შეერთებულ შტატებში, შევეცდებიო, რომ რაღაცა თანხას მილიარდამდე დაგახმაროთ თქვენ იმისთვის, რომ ფეხზე დადგეთო. ეს რას ნიშნავდა, იცით? მას კი არ უთქვია თქვენ არ გამოაცხადოთ დამოუკიდებლობა. არ იჩქაროთ დამოუკიდებლობის გამოცხადება. ჯერ არ არის შესაბამისი დრო ამისთვის დამდგარი. რეფერენდუმი მათთვისაც მისაღები იყო. ანუ გამოცხადება იყო მათთვის პრობლემა? გამოცხადება იყო, რატომ? იმიტომ რომ ის შეთანხმება, რაც არსებობდა ორ სუბიექტ შორის სივრცის შენარჩუნების, აი ეს სივრცის შენარჩუნებას ექნებოდა საფრთხეს. ამიტომ ზედგამსახურდია. ხდება? არ ქმევენ მას, რომ დინების წინააღმდეგ მიდის.